Arapelli arvici ჯერ, არაფელი არვიცი. იყო თორად ილასონ ერა მისი სიძე ვალის თაობაზე მისი. კი, კი, იყო მისი. იყო თორად აგერისტირება და იყო თორად. არა, ვერ გეტყვით, ვერ გეტყვით ჩემ ერაფერს, ვერ გეტყვით ვერაფერს, ვერ გეტყვით ვერაფერს. გაიყვანეს თორა სახლიდან, ერთი სიძე ხალხი. გაიყვანეს თორა სახლიდან. გაიყვანეს, კი, კი, გაიყვანეს. მანქანაში იყო თორა დავა. კი. არაფელი არ ვიცი, მე თვითონ არ ვიყავისო. ჩვენთვის უცნობი პაციენტი შემოყვანილი იქნა შოკის დარბაზში დაახლოებით 11:20 წუთზე. ეს იყო გვამი, რომელსაც ჰქონდა მიყენებული ცეცხლსასროლი ჭრილობა გუნკერდის მარცხენა ნახევარში, მესამე მეოთხე ნეკთაშუას ერთეში. უკვე გარდაცვლილი იყო. გარდაცვლილი იყო პაციენტი.